თავისუფალი სივრცე, ახალი შესაძლებლობებისთვის, ევროპასთან შემდგომი ინტეგრაცია, ცვლილებები, შესაძლებლობები და გამოწვევები. რას გულისხმობს ევროპასთან თავისუფალი ვაჭრობა და როგორ მოვარგოთ ბიზნესი ევროპულ სტანდარტებს? გვიყურეთ, გვისმინეთ და ჩაერთეთ. გაიგეთ მეტი ევროპულ ბაზარსა და თავისუფალ ვაჭრობაზე. რადიო ათინათის გადაცემაში თავისუფალი სივრცე, ახალი შესაძლებლობებისთვის. ყოველი თვის მეორე და მესამე ხუთშაბათს 16 საათსა და 16 წუთზე. მოგესალმებით, ეს არის გადაცემა თავისუფალი სივრცე ახალი შესაძლებლობებისთვის, რომელიც ხორციელდება პროექტის ფარგლებში სამოქალაქო საზოგადოების რეგიონული ორგანიზაციები, როგორც სოფლად ეკონომიკის განვითარების ვექტორები. სტუდიაში მაია ფიფია მუშაობს. პროექტი ევროკავშირის ფინანსური მხარდაჭერით ხორციელდება, საქართველოში მას ახორციელებს ორგანიზაცია ადამიანი გაჭირვებაში, პარტნიორი ორგანიზაციები არიან სოფლად თემთა განვითარების სააგენტო, PMC კვლევითი ცენტრი, ასოციაცია ათინათი, საქართველოს სოფლის მეურნეობისა და სოფლად განვითარების ალიანსი. სტუდიაში დღეს გვყავს სტუმარი, პროექტის ერთ-ერთი პარტნიორი ორგანიზაციის PMC კვლევითი ცენტრის წარმომადგენელი მარიამ სამარიაშვილი. მოგესალმებით მარიამ და მადლობას მოგახსენებთ მობრძანებისთვის. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის პროექტში. დღეს ჩვენ საუბრობთ ორგანიზაციაზე, რომელსაც თქვენ წარმოადგენთ, მის საქმიანობაზე, როგორც ზოგადად მის საქმიანობაზე, ასევე პროექტის ფარგლებში მის აქტივობაზე. და სწორედ აი ამის შესახებ მინდა კითხოთ, რა საქმიანობს PMC და შემდეგ უკვე პროექტის ფარგლებში რა იქნება მისი მიზანი. კი ბატონო, PMC კვლევითი ცენტრი დაარსდა 2010 წელს. ჩვენ ვართ დამოუკიდებელი არასამთავრობო ორგანიზაცია, რომელიც ატარებს სხვადასხვა კვლევებს, პოლიტიკის კვლევებს, ასევე ახორციელებს საქართველოში, აღმოსავლეთ ევროპასა და სამხრეთ კავკასიის რეგიონებში სხვადასხვა ინსტიტუციების შესაძლებლობების გაძლიერების მიმართულებით ტრენინგებს და სხვადასხვა საქმიანობებს. რაც შეეხება გარდა ამისა, PMC კვლევითი ცენტრი ახორციელებს ეკონომიკის ინდიკატორების მიმოხილვას, ჩვენ თვეში ორჯერ ვდებთ ამ მიმოხილვებს და ვცდილობთ, ჩვენ მისია არის, რომ ქვეყნის ეკონომიკურ განვითარებას შევუწყოთ ხელი. ჩვენ პოლიტიკის კვლევებს ვახორციელებთ სხვადასხვა მიმართულებით, თითქმის ყველა მიმართულებას მოვიცავთ, როგორც არის ენერგეტიკა, ვაჭრობა, ინვესტიციები, საჯარო მმართველობა და სოფლის მეურნეობა და სხვადასხვა საკითხები. რაც შეეხება ამ პროექტში, უშუალოდ პროექტში, დიახ, ჩვენ ორ მიმართულებას მოვიცავთ ამ შემთხვევაში. ერთი იქნება ის, რომ PMC კვლევითი ცენტრის მკვლევარები, კონსულტანტები დაეხმარებიან ადგილობრივ, რეგიონულ, სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციებს, რათა გაძლიერდეს მათი შესაძლებლობები და ცოდნა თანამედროვე კვლევითი მიმართულებებით. ხოლო მეორე მიმართულება კი იქნება პოლიტიკის კვლევა, კერძოდ ღრმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი სავაჭრო სივრცის თემებთან დაკავშირებით საინტერესო საკითხებს შევარჩევთ და ამაზე ჩავატარებთ პოლიტიკის კვლევას. რას გააკეთებთ კონკრეტულად ამ პროექტის ფარგლებში, კვლევას გულისხმობთ და სამოქალაქო ორგანიზაციებთან მუშაობას? რა გაკეთდება? როგორ მიხვალთ ამ ორგანიზაციებამდე და რა გაკეთდება, რა საფუძველი ექნება ამაზე? ჩვენ უკვე წინასწარ ყავს შერჩეული მიზნობრივი სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციები, მაგალითად სამეგრელოში ამ წუთას ყავს 5 სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაცია. ჩავატარებთ ტრენინგებს, ჩავუტარებთ მათ ღირებულებათა ჯაჭვის ანალიზში. ღირებულებათა ჯაჭვის ანალიზი გულისხმობს ამაზე რომ ვილაპარაკოთ ცალკე, იმიტომ რომ ცალკე თემა სასაუბროთ და სიახლეა რამდენადაც ვიცი. არ ვიხსენით რა არის და რას მოიცავს ეს და სამეგრელოში, სხვა რეგიონებში უკვე გაკეთდა ეს, ანუ სამეგრელოსთვის სიახლე იქნება თქვენი ახალი ჩვენ ამ პროექტის ფარგლებში მოვიცავთ 7 რეგიონს. აქამდე სხვა რეგიონებში გვიმუშავია, მაგალითად აჭარაში გვიმუშავია, მაგალითად სამცხე-ჯავახეთში, თუმცა სამეგრელოში არ გვიმუშავია და დიდი პატივია, რომ ამჯერად ამ პროექტის ფარგლებში სამეგრელოშიც ვიმუშავებთ. ღირებულებათა ჯაჭვის ანალიზი თვითონ გულისხმობს თვითონ პროდუქტის, წარმოების და გასაღების პროცესის შეფასებას, აღწერას და
აუცილებელი არის ხაზი გაუსვა იმას, რომ თავდაპირველად მოხდება სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციებთან დაკავშირება და მათთვის ტრენინგების ჩატარება სწორედ ამ ღირებულებათა ჯაჭვის ანალიზის მეთოდოლოგიაზე, თუ როგორ უნდა ჩატარდეს, რა სპეციფიკა აქვს მას. ამის შემდგომ უკვე მოხდება პროდუქტების შერჩევა, თითო რეგიონში შერჩევა თითო პროდუქტი. სამეგრელოში შეირჩევა ერთი პროდუქტი. აი, მაგალითისთვის რომ მოვიყვანოთ, თქვათ სხვა რეგიონში რა პროდუქტი შეირჩა, რომელზეც ჩატარდა კვლევა. მაგალითად, აჭარაში ჩავატარეთ ჩენდლერის ჯიშის კაკალზე ღირებულებათა ჯაჭვის ანალიზი, ასევე სამცხე-ჯავახეთში ჩავატარეთ მაგალითად ხახვის ღირებულებათა ჯაჭვის ანალიზი. უკეთ რომ ავუხსნათ ჩვენს მსმენელს და მაყურებელს, ტარდება ანალიზი იმ პროდუქტზე, რომელზეც მანამდე არ ჩატარებულა სამსიკვლევი. ანუ სიახლეზეა საუბარი. ძალიან მნიშვნელოვანი არის ეს საკითხის დიახ, პროდუქტის შერჩევისას ჩვენ ორი მნიშვნელოვანი კრიტერიუმი არის, რომლითაც შევარჩევთ გარდა სხვა კრიტერიუმებისა. ეს არის, რომ უნდა გქონდეს ამ პროდუქტს ექსპორტის პოტენციალი, რადგან ჩვენ ვსაუბრობთ DCFTA-ზე, ევროპის ბაზარზე შესვლაზე, ამისთვის აუცილებელია, რომ ეს კომპონენტი გავითვალისწინოთ და ასევე გსურს, რომ მოვიცვათ ისეთი პროდუქტები, რომლებზეც ჯერ არ გაკეთებულა ღირებულებათა ჯაჭვის ანალიზი, იმიტომ რომ ახალი სექტორები აღმოვაჩინოთ, რაში გვაქვს პოტენციალი, ეს ასევე გააჩენს სამუშაო ადგილებს და ჩვენი მთავარი მიზანი ზუსტად ეს არის, რომ მოსახლეობის შემოსავლები გაიზარდოს და ჩვენი პროდუქტი ევროპის ბაზარზე გავიდეს. ის თუ რომელ პროდუქტზე გაკეთდება კვლევა, ეს წამოვა იმ სამოქალაქო ორგანიზაციებიდან კვლევების ჩატარების შედეგად თუ უკვე თქვენ გაქვთ გარკვეული მიზანი რაღაც? წამოვა არა მარტო სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციებისგან, ასევე ჩვენ ესე ვთქვათ, შევკრებთ მაგალითად სამეგრელოში ყველა დაინტერესებულ მხარეს, იქნებიან ეს ფერმერები, მუნიციპალიტეტის წარმომადგენლები და რა თქმა უნდა სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციები და ასე ვთქვათ, მსჯელობაში გადაწყდება თუ რომელ პროდუქტზე ჩატარდება სამეგრელოში ღირებულებათა ჯაჭვის ანალიზი. ანალიზი თუ იძლევა სწორი გადაწყვეტილებების მიღების საშუალებას, ანუ რატომ ტარდება ეს ანალიზი და კვლევა, რას აძლევს ეს, თქვათ, აი ამ ჯაჭვში მონაწილე ყველა სეგმენტზე? პირველ რიგში ინფორმაციას ვიღებთ, ჩვენ შეიძლება ვიცით, რომ რაღაც პროდუქტი მოდის ესა თუ ის პროდუქტი სამეგრელოში, მაგრამ არ ვიცით რა ღირს, არ ვიცით რა დანახარჯებთან არის დაკავშირებული მისი მოყვანა და ღირებულებათა ჯაჭვის ანალიზი ზუსტად ამ ყველა ეტაპზე გვაწვდის ინფორმაციას, თუნდაც რა ჯდება თესლი, მისი მოვლა, შემდეგ არება მოსავლის და ასე შემდეგ და ასევე ვინ მონაწილეობა, ვინ არის ის მონაწილეები, ღირებულებათა ჯაჭვის მონაწილეები, ასე ვთქვათ, სავითულო მოვაჭრეები, ფერმერები და ასე შემდეგ. ჩვენ გავაგზავნებთ ამ თემაზე საუბარს, ახლა რეკლამას დავუთმოთ დროს და რამდენიმე წუთში ისევ იქნებით ეთერში. თავისუფალი სივრცე, ახალი შესაძლებლობებისთვის. ჩვენ ისევ პირდაპირ ეთერში ვართ, თავისუფალი სივრცე ახალი შესაძლებლობებისთვის, ასე ქვია გადაცემას, რომელსაც ახლა უყურებთ. პროექტი ევროკავშირის ფინანსური მხარდაჭერით ხორციელდება. საქართველოში მას ახორციელებს ორგანიზაცია ადამიანი გაჭირვებაში, პარტნიორი ორგანიზაციები არიან სოფლად თემთა განვითარების ცენტრი, PMC კვლევითი ცენტრი, ასოციაცია ათინათი, საქართველოს სოფლის მეურნეობის და სოფლად განვითარების ალიანსი. ჩვენ უბრუნდებით შეწყვეტილ საუბარს და ვისაუბრეთ იმაზე თუ აქამდე რომელ რეგიონებში გაკეთდა კვლევა, ღირებულებათა ჯაჭვის ანალიზი და ვისაუბრეთ რომ აპირებთ იგივეს გაკეთებას სამეგრელოში. საინტერესოა აი ამ ანალიზში მხოლოდ რიცხობრივი მაჩვენებლები შედის თუ გექნებათ სხვა მაჩვენებლები, რაც ვთქვათ სრულ სურათს მოგცემთ შემდეგ. დიახ, აუცილებლად გვექნება, რა თქმა უნდა, საჭირო არის რიცხობრივი ანალიზიც, თუმცა ასევე ჩატარდება ინტერვიუები და შედგება ფოკუს ჯგუფები და მეტი ინფორმაცია მივიღოთ. არის არსებობს მაგალითად სტატისტიკის ეროვნული სამსახური აქვეყნებს მონაცემებს, მაგრამ ეს არ არის საკმარისი, რომ ადგილზე ინტერვიუების შედეგად უფრო მეტი დეტალი და ისეთი საკითხი გამოვლინდება, რაც რიცხვებში მაგალითად არ ჩანს. ამიტომ, რა თქმა უნდა, აუცილებლად ჩავატარებთ ინტერვიუებს ფოკუს ჯგუფებს.
ფოკუს ჯგუფებზე გადავიდეთ, რა კი ჩვენ მივედით აქამდე, თქვენ სამოქალაქო ორგანიზაციებთან და ადგილობრივი განვითარების ჯგუფებთან გეგმავთ მუშაობას. მათ როლზე მინდა გავამახვილო ახლა ყურადღება, როგორ მოხდება ეს ყველაფერი. აი, დღეს ჩვენ გვქონდა საუბარი გადაცემის დაწყებამდე, თუ რას გააკეთებენ სამოქალაქო ორგანიზაციები, ეს ორგანიზაციები მოქმედებენ მუნიციპალიტეტში სხვადასხვა მიმართულებით, აბსოლუტურად რამდენიც ვიცი ამას არ აქვს მნიშვნელობა, თუ რა მიმართულებით მოქმედებენ, თავარია გამოიჩინონ ინიციატივა, თქვენ შეარჩიეთ ეს სამოქალაქო ჯგუფები და მათთან იმუშავოთ. რა ეტაპები იქნება მათთან მუშაობის, რა ეტაპები უნდა გაიარონ ამ ორგანიზაციებმა, რომ შეძლონ რეალურად კვლევაში ჩართვა. პირველ რიგში უნდა აღნიშნო ის, რომ მთლიანად პროექტის მიზანი არის ის, რომ გაძლიერდეს ეს სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციები, ის მათ ჰქონდეთ უფრო მეტი ცოდნა DCFTA-სთან დაკავშირებით და ისინი ჩაერთონ პოლიტიკის დიალოგში. ასევე გაუწიონ ადვოკატირება იმ რეკომენდაციებს და იმ შედეგებს, რომლებსაც ჩვენ მივიღებთ ღირებულებათა ჯაჭვის ანალიზით და ასევე პოლიტიკის კვლევებით, რათა მათი რჩევები იქნას გათვალისწინებული ანუ მათ რეკომენდაციებს გაითვალისწინებთ. დიახ, აუცილებლად. და გარდა ამისა, ჩვენი მკვლევარები გაუწევენ მათ დახმარებას, რომ ჩაატარონ ღირებულებათა ჯაჭვის ანალიზი. მათი როლი ღირებულებათა ჯაჭვის ანალიზში არის ძალიან მნიშვნელოვანი. გარდა იმისა, რომ მათ აქვს ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია, რადგან სხვადასხვა რეგიონი, სხვადასხვა სოფლებს მოიცავს, დღეს ვისაუბრეთ ზუსტად რომ არის ხობი, წალენჯიხი, ასე შემდეგ. უდიდეს მუნიციპალიტეტი. დიახ, და აქედან გამომდინარე, მათ აქვს მეტი ცოდნა, მათ უნდა მოგვაწოდონ ჩვენ ინფორმაცია, რასაც გავაერთიანებთ და შედეგად დაიდება ღირებულებათა ჯაჭვის ანალიზები და დავამატებ იმას, რომ ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის შედეგების გავრცელება მოახდინოს სწორედ სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციებმა, რადგან მათ უფრო მეტი კავშირები აქვთ ფერმერებთან, სხვადასხვა ღირებულებათა ჯაჭვის მონაწილეებთან და იმისთვის, რომ რეგიონები განვითარდეს და პოტენციალი იყოს იმის, რომ ადგილობრივ წარმოება შეწყოს ხელი და რა თქმა უნდა ასევე ევროპის ბაზარზეც გავიტანოთ ჩვენი პროდუქტი. რა კრიტერიუმებით ირჩევა სოფლის მეურნეობის პროდუქტი? როდესაც იმზადებით ლაბისთვის. ორი ძირითადი კრიტერიუმი აღნიშნე, ერთი რაც აუცილებელია რომ კონდეს ექსპორტის პოტენციალი, მეორე ის რომ არ უნდა იყოს ჯერჯერობით გაკეთებული ღირებულებათა ჯაჭვის ანალიზი, ასევე რა თქმა უნდა იყოს მისაღები რეგიონისთვის, თუ რეგიონში არ მოდის ეს პროდუქტი, შესაბამისად აზრი ეკარგება ამ პროდუქტზე, მაგალითად სამეგრელოში ჩატარებას ღირებულებათა ჯაჭვის ანალიზის. დანარჩენ ჩვენი მკვლევარები ზუსტად ამ პერიოდში მუშაობენ იმაზე, რომ მოაგროვონ მასალა, ტრენინგების მასალა და ასევე ყველა ის ინფორმაცია, რაც საჭირო იქნება პროდუქტის შერჩევისთვის. ანუ თხილზე ვთქვათ არ გაკეთდება მსგავსი კვლევა, ანუ ეს შესწავლილი სფეროა გაკეთდება, აი უფრო გასაგები რო გახდეს ჩვენი თუ თხილზე არის გაკეთებული ღირებულებათა ჯაჭვის ანალიზი, ვეცდებით რომ აღმოვაჩინოთ სხვა, მაგალითად დაფნაზე იყოს საუბარი, შეიძლება განვიხილოთ, სხვა მაგალითად ბიოპროდუქტებით საინტერესო იქნება ამაზე გაკეთდება აქცენტი. ხო, რომ იცოდეს სამოქალაქო ორგანიზაციის წარმომადგენლებმა, რომ იცოდნენ რაზე გაკეთდება. დიახ, ის პროდუქტები, რაც სამეგრელოში მოდის, ესე ვთქვათ, ამ პროდუქტებიდან აირჩევს. და მათ საექსპორტო პოტენციალზე გაგვით. აუცილებლად. სავარაუდოდ. რა დრო დასჭირდება ამ კვლევას თქვენი პროექტის ფარგლებში, ღირებულებათა ჯაჭვის ანალიზს გულისხმობ ჩვენს რეგიონში? ერთი წლის განმავლობაში იგეგმება 7-ვე რეგიონში პროექტის ფარგლებში, 7-ვე რეგიონში ღირებულებათა ჯაჭვის ანალიზის ჩატარება 7 პროდუქტზე. დაახლოებით 1 წელი. შეიძლება ცოტა ნაკლებიც გააჩნია ინფორმაციას ასე. როდესაც ჩატარდება კვლევა და შეირჩევა პროდუქტი. მერე რა ხდება? უკვე ამის შემდეგ თქვენი მისია სრულდება თუ შემდეგ თქვენ უკვე ამ რეკომენდაციებს მიაწვდით მოსახლეობას იგივე სამოქალაქო ორგანიზაციების საშუალებით ან სხვა რაღაც გზებით? როცა დასრულდება. შეირჩა პროდუქტი, ჩატარდა, დიახ.
პროდუქტის შერჩევის შემდეგ ჩატარდება ღირებულებათა ჯაჭვის ანალიზი, ანუ ამ ანალიზში მონაწილეობას მიიღებენ როგორც ჩვენი მკვლევარები, ასევე სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციები. შემდეგ უკვე სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციებს ენიჭება ძალიან დიდი როლი, რომ გაავრცელონ ეს შედეგები მოსახლეობაში დაინტერესებულ მხარეებთან, რომ გამოიკვეთოს ეს სექტორები, რომლებიც ჯერ არ არის, ან არის, მაგრამ სხვა მიმართულებით არის ინტერესი, გამოიკვეთოს ესენი, რომ ამახელი შეუწყოს სამუშაო ადგილების შექმნას, რაც ასევე გამოიწვევს მაგალითად ახალგაზრდების და ქალების ჩართულობა ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ეკონომიკურ აქტივობაში და საბოლოოდ, რა თქმა უნდა, წარმოების სტიმულირებასთან ერთად მოსახლეობის შინამეურნეობების შემოსავლებიც გაიზრდება და ეს არის, რა თქმა უნდა, ამ პროექტის გრძელვადიანი მიზანი, ასე ვთქვათ. ხო, აი საინტერესო იქნება ალბათ შეხვედრა იმ სამოქალაქო ორგანიზაციების წარმომადგენლებისა, ვინც უკვე რაღაც შედეგის წინაშე დადგა, ჩატარებულია კვლევა და სამეგრელოში. იგეგმება თუ არა მსგავსი რაღაც თქვენი დიახ, რა თქმა უნდა, ჩვენ რაც შეიძლება მეტი ინფორმაცია უნდა მივიღოთ, თუ რა პოტენციალია სამეგრელოში. აქედან გამომდინარე, თუნდაც პროდუქტის შერჩევაზე ჩვენ გვინდა, რომ მაქსიმალურად ყველა დაინტერესებული მხარე, თუნდაც ისინი, ვისაც უკვე უმუშავია ამ საკითხზე, მე ვთვლი, მათ გარეშე არ შეიძლება ამის ჩატარება. ხო, ეს გაცილებით უფრო დამაჯერებელი იქნება, როდესაც და ასევე სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციები დაგვეხმარებიან, რომ მათ უფრო აქვთ ინფორმაცია, ვთქვათ, ვინ არიან, უფრო მეტი რეგიონში და ისინი დაგვეხმარებიან ამ ადამიანების მოზიდვაში და ერთად შევარჩევთ საკვლევ პროდუქტს. თქვენ თქვით, რომ არის ორი კომპონენტი ეს პროექტში, ერთი არის ერთწლიანი და მეორე კომპონენტზე თუ შეიძლება კიდევ რომ ვისაუბროთ. მეორე კომპონენტი არის პოლიტიკის კვლევა, ღრმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი სავაჭრო სივრცის თემებთან დაკავშირებით. ამ შემთხვევაში PMC კვლევითი ცენტრი წელიწადში ორჯერ ჩაატარებს კვლევას და დაიდება რეკომენდაციები. თემებს შევარჩევთ ასოცირების ხელშეკრულების დღის წესრიგიდან, თუმცა რა თქმა უნდა, ჩვენს პარტნიორებთან, დაინტერესებულ პირებთან და რა თქმა უნდა, სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციებთან, ესე ვთქვათ, შეთანხმების შედეგად, იმიტომ რომ ეს აუცილებელია კვლევები იყოს მათთვის საინტერესო საკითხებზე და არ იყოს უბრალოდ კვლევისთვის, იყოს იმისთვის, რომ გამოვიყენოთ და ასევე აქაც სამოქალაქო საზოგადოებრივი ორგანიზაციების როლი ის არის, რომ გაავრცელონ ეს ინფორმაცია DCFTA-ის უპირატესობების შესაძლებლობების შესახებ ყველა დაინტერესებულ მხარესთან, უფრო აქტიურად ჩაერთონ პოლიტიკის დიალოგში და მათი რეკომენდაციები გაითვალისწინონ სხვადასხვა სტრატეგიებში თუ დოკუმენტებში. ისევ სამოქალაქო ორგანიზაციებს რო დაუბრუნდეთ, რა კი ჩვენ ამის ირგვლივ ტრიალებთ და კონკრეტულად რო ვთქვათ, რა დაევალებათ კონკრეტულად აი ამ კვლევის ფარგლებში. ანუ გულისხმობ რამდენად მრავალფეროვანი უნდა იყოს აი რესპონდენტების რაოდენობა, ჩართულობა ამაში, რომ თქვენ სრული სურათი მიიღოთ. ეს ჯაჭვი როგორი უნდა იყოს და წარმოვიდგინოთ. რაც მეტი მით უკეთესი, რა თქმა უნდა, ამ ჩართულობის მხრივ, მათ სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციები დაგვეხმარებიან ინფორმაციის შეგროვებაში. იქნება ეს ინტერვიუები, დიახ, აუცილებლად ჩაატარებენ ინტერვიუებს, თავიდან ჩვენი მკვლევარების დახმარებით, შემდეგ უკვე დამოუკიდებლად. ეს ასევე მიზანი ის არის, რომ მომავალში სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციებმა დამოუკიდებლად განახორციელონ თუნდაც ტრენინგები და ასევე ღირებულებათა ჯაჭვის ანალიზის ჩატარება. აქედან გამომდინარე, ჩვენ დავეხმარებით, თუმცა მომავალში, რა თქმა უნდა, თვითონ დამოუკიდებლად უნდა შეძლოთ ამის. აი, შედეგი რაც ნახეთ უკვე სამოქალაქო ორგანიზაციის ჩართულობით ჩატარებული კვლევები, რა სურათი მიიღეთ, რამდენ სრულფასოვანი იყო ის, რაც მათ გააკეთეს, თუ აი შედეგი თქვენი და დიახ, ჩვენ ერთ-ერთი ძველი პროექტის ფარგლებში ვიმუშავეთ უნივერსიტეტებთან კვლევითი შესაძლებლობების გაძლიერების კუთხით და საკმაოდ აქტიურად იყვნენ ჩართულები და დაინტერესებულები მართლაც რომ გაკეთებული იყო ეს ანალიზი და სტუდენტების ჩართულობაც უნდა აღნიშნო და დაინტერესებაც. ეს ძალიან კარგია და იმედი გვაქვს რომ ისინიც გააგრძელებენ მომავალში მსგავსი ტიპის ანალიზის ჩატარებას.
ჩვენ ამით უნდა დავასრულოთ დღეს ჩვენი გადაცემა. მე შევახსენებ ჩვენს მსმენელებს და მაყურებლებს, რომ დღეს ჩვენი სტუმარია პროექტის ერთ-ერთი პარტნიორი ორგანიზაციის PMC კვლევითი ცენტრის წარმომადგენელი მარიამ სახარიშვილი. მადლობას გიხდით, რომ ჩვენთან იყავით და მადლობა საინტერესო საუბრისთვის. ეს იყო გადაცემა თავისუფალი სივრცე-ახალი შესაძლებლობებისთვის, რომელიც ხორციელდება პროექტის ფარგლებში სამოქალაქო საზოგადოების რეგიონული ორგანიზაციები, როგორც სოფლად ეკონომიკის განვითარების ვექტორები. შეგახსენებთ, რომ პროექტი ევროკავშირის ფინანსური მხარდაჭერით ხორციელდება. საქართველოში მას ახორციელებს ორგანიზაცია ადამიანი გაჭირვებაში. პარტნიორი ორგანიზაციები არიან სოფლად თემთა განვითარების ცენტრი, PMC კვლევითი ცენტრი, ასოციაცია ათინათი, საქართველოს სოფლის მეურნეობის და სოფლად განვითარების ალიანსი. ჩვენ მომავალ ხუთშაბათს შევხვდებით ერთმანეთს. სტუდიაში მაია ფიფია მუშაობდა. ნახვამდის. თავისუფალი სივრცე, ახალი შესაძლებლობებისთვის, ევროპასთან შემდგომი ინტეგრაცია, ცვლილებები, შესაძლებლობები და გამოწვევები. რას გულისხმობს ევროპასთან თავისუფალი ვაჭრობა და როგორ მოვარგოთ ბიზნესი ევროპულ სტანდარტებს? გვიყურეთ, გვისმინეთ და ჩაერთეთ. გაიგეთ მეტი ევროპულ ბაზარსა და თავისუფალ ვაჭრობაზე. რადიო ათინათის გადაცემაში თავისუფალი სივრცე, ახალი შესაძლებლობებისთვის. ყოველი თვის მეორე და მესამე ხუთშაბათს 16 საათსა და 16 წუთზე.